მოგესალმებით მეგობრებო, ჩემო გამომწერებო, სრულიად საქართველო. მე გახლავართ კობა შალამბერიძე, რომელიც თქვენთან აქტიურად არის მიმოწერებში ნების ყველა სოციალურ ქსელში, სადაც ვართ. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ტექნოლოგიებიდან, დღევანდელი განვითარებული ტექნოლოგიებიდან გამომდინარე მოთხოვნილება იმაზე, რომ ვიდეო კონტენტით ვესაუბროთ ჩვენ მომხმარებლებს, მათ გამისაჭიროება და ჩვენც კი რთულია, რა თქმა უნდა, ეხლა ჩემთვის ვიდეოს ჩაწერა და ეს ალბათ ხშირად იქნება უკვე დღეიდან დაწყებული, ხშირად გავაკეთებთ ამას. რთულია, რა თქმა უნდა, მაგრამ მოგვიწევს, რომ ტენდენციებს არ ჩამოვრჩეთ, ბაზრის ტენდენციებს და ვიყოთ ნაბიჯ-ნაბიჯ მივყვეთ იმ ტექნოლოგიების განვითარებაც, რომელიც ჩვენი ეპოქა, რომელიც შემოგვთავაზა ჩვენმა ეპოქამ. ასე რომ ხშირად ვიქნები თქვენს წინაშე, გვექნება პრეზენტაციები, ვიდეო განხილვები და რა ვიცი, ბევრი კონტენტი, ვიდეო კონტენტს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა დღევანდელ სოციალურ ქსელების განვითარებაში. ასე რომ ხშირად მოგვინახულებთ, ხშირად გვინახულებთ აწი ჩვენს სოციალურ ქსელებში, სადაც ვართ Facebook page-ზე მასენტკალი, Instagram-ი შუე ჰაუსე ჯეო, TikTok-ი კობა შალამბერიძე და კიდევ ყველა თუ რამე არსებობს, ყველგან ვართ წარმოდგენილი. რამ შეიძლება კიდევ რო გითხრათ? აი ამ ვიდეოს ქვემოთ შეგიძლიათ ნებისმიერი კითხვით მომმართოთ, რა ფეხსაცმლის შეძენისას რა პრობლემები გაქვთ, რა პრობლემის მოგვარება გინდათ ამ ფეხსაცმელის შეძენის დროს და კიდე ასეთი კითხვები შეგიძლიათ, რა გაინტერესებთ, რის შესახებ ჩავწეროთ ვიდეო კონტენტი შემდეგი. აი თქვენ ინტერესებზე მორგებული რო იყოს ჩვენი ვიდეოები, რომელსაც შემოგთავაზებთ. და ამისვით კითხვები და ყველა კითხვაზე გაეცემა პასუხი, ყველა კითხვას. პირველი ვიდეო კონტენტი ამის შემდეგ და რამოდენიმე უკვე ვიცი რაც გვექნება. პირველი ხშირი კითხვა გაქვთ, როგორ მოვიდეთ თქვენ შოურუმამდე, თქვენ მაღაზიამდე ლილოში. ჩავწერ ვიდეოს მაგაზე, როგორ მოგვაგნოთ ადვილად, რა თქმა უნდა, ვინც ჩემი დიდი ხნის მომხმარებელია, იმათმა იციან სადაც ვართ. არის ბევრი მყავს ონლაინ მომხმარებელი, რომელიც არ ყოფილა ფიზიკურად ჩვენს შოურუმში, იმათთვისაც იქნება გამოსადეგარი და ასევე ყველა იმ ახალი მომხმარებლისთვის, რომელსაც შევიძენთ, იმედია და ბევრს თან. რა ვიცი, ეს იყო სულ ალბათ პირველი ჩართვა, პირველი ლაივი, ჩემთვის იყო ძალიან რთული ამის ჩაწერა. შეგიძლიათ გამამხნევოთ, დამიგულეთ, დამილაიქეთ. რა ვიცი, კითხვებს ველოდები ვიდეოს დადების შემდეგ კომენტარებში შევეცდები ამომწურავად გიპასუხოთ ყველა კითხვას. ხო და იმის შესვლის შემდეგ, როცა იმ ვიდეოს გავაკეთებ თუ როგორ უნდა მოხვიდეთ ჩვენამდე, მაგის შემდეგ აუცილებლად ჩვენი საწარმოდან ჩავწერ კაი ვრცელ ვიდეოს, სადაც წარმოგიდგენთ ჩვენი სამუშაო პროცესს, თუ როგორ იქნება თქვენი ფეხსაცმელები, როგორ მზადდება, ვინ მონაწილეობს ფეხსაცმლის დამზადებაში და ასე შემდეგ. მომწერეთ შენიშვნები, რა გამოვასწორო ვიდეოს ჩაწერის დროს, რა მოგეწონათ, რა არ მოგეწონათ. ერთი სიტყვით ვიურთიერთობოთ რა. ეს ვიდეო დაიდება ყველა სოციალურ ქსელში, სადაც ვარ. იმედია ძალიან არ გამკიცხავთ. ბედნიერ დღეს გისურვებთ. კითხვებს ველოდები.. ჩემგან ელოდეთ კონტაქტს, ვიდეო კონტაქტს ახალ-ახალს. ბედნიერად.